ვაგრძელე ფულიშონა ჯეტია ხუთი და დღეს როგორც იცით ამ ვიდეოში პოლიციას უნდა გავექცეთ, იმიტომ რომ წინა ვიდეოებში რატომღაც დაგვაკავეს და ჩვენც არ ვიცით რატო. არა, კი ვიცით რატომ, მაგრამ არ გვინდა რომ გავიგოთ და ხო, ეს ვიდეო ეხლა ვეუყავთ 10000 ლაიქს და დააჭერეთ აბლა წითელ subscribe ღილაკს და გუშინ ფოტოშურს ვიდეო იმიტომ არ დაიდო რომ გუშინ წინდელი ვიდეო არასულა 10000 ლაიქზე და ცოტა დაბალი შედეგი რო ქონდა მეთქი ცოტა მუღამზე ვერ ვიყავი. ნუ არც ეხლა არ არის ასული 10000-ზე, მაგრამ იმედ მოგცეს ვიდეო ავა და ხვალვე დაიდება მომდენო ვიდეო. კაი, წავედით ერთ წამი აქეთ ეხლა ამათ როგორ გავსნა გავექცეთ და სხვათა შორის ვისი წყალობით გამოვედით ბიჭო იმქედან ვიღაც დამავიწყდა რა ერქვა იმას სახელი დამიწერეთ კომენტარებში აუცილებლად. ნუ ყოველ შემთხვევაში სიჯემ და პლეკმამ ყველაფერი ისე გააჩალიჭა რომ იქ ყველაფერი კარგად ყოფილიყო და ანუ გამოუძრობილიყავით, მაგრამ გამოუძრობილიყავით არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ კაი წავედი ხამათ როგორ გავსნა გავექცეთო. გამატარე ძმა, გამატარე. ვარ მატარებს, კაი თუ არ მატარებ ძმა აგიული გვერდს. აუ ეს რა კაი რაღაცაა, თუ ამით რო გავიქცეთ არა იყოს გადმოსვლას ვერ მოვასწრებ ისე ჩამწხრლავენ ახლა მანქანაში. ნუ ვა ერთი წამი ძმა ერთი წამი მოსაკლავად მიმეტეთ ბიჭო გაჭერდითო. მამენ ჯობია რომ ჩემი სერენები ჩავაქრო, იმიტომ რომ აუ აქ კიდე კაი ახლა მე მეგონა წინის რაღაც ეკლები ქონდა დაყრილი. კაი ახლა მათ გავექცეთ, მე რავშვებით. ალბათ ვიღაცა ტელეფონს გამოვართმევ და ვორეყო ბიჭებს და რაღაცას ვიზავთ რა. უკაცრავად ძმებო გამატარეთ. ო ჯიგრები ხართ? აუ არა ბიჭო ამათ როგორ უნდა გავიქცე? პირდაპირ არხისკენ უნდა დავუწე, იმიტომ რომ არხის garaში აქ ეხლა მატარებლის ლიანდაგებია პრინციპში მეც მაგარი ვარ რა მეარხება გადმოვედით აქეთ, ესე შემოვტეხეთ, დავიდა ესე გამოვედით და всё, წესით ახლა უკვე ვიღარ დამინახეს აქ რო ამოვედი. მიდი თუ ძმა ხარ ახლა აქ პირდაპირ გვირაბში შევიდეთ და რა თქმა უნდა ძია გაიქცა პოლიციას როგორც ყოველთვის. და გავიწევთ დღეს არის Black Mamba-ის მერჩზე ფასდაკლება, ამიტომ მოასწარით ხვალიდან მერჩი აღარ იქნება და შეიძინეთ ვისაც შეძენა გსურთ. ვახ რა გავაკეთე და ჯიქის მოისავ აქ მიდი შევტეხეთ ახლა შეგნით ესე ლამაზად და всё ძმა ვაწიმე ყოლეთ ვარდივით ესე პოლიციას ჩათვალეთ გავეკეთეთ ახლა ესენი ორ წუთში მოგხსილდებიან, მაგრამ ეხლა რავშვებით ანუ ამის შემდეგ და სახეში გაარტყეს Franklin-ს ტყვია დავიჯერო არა გადარჩა. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5 არის ჩვენი და ერთზამი ვახ შენი უფასო სკინი ხوار უნდა აქვთ იმის სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერა შემდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომოკოდით AMIGO ZARKU და მეიღოთ პლუს 1 кейსი რენდომად უფასო, რომელსაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადეთ აღწერაში მდებარე ლინკ. ტელეფონი რამე ამ მანქანაში არ არის, პრინციპში ამ მანქანაში GPS იდევს თო და კაი მე მოვიცილებ ახლა როგორც ის პოლიცია მომცილდეს და მე მანქანას მოვაცილებთ რა როგორღაც. და ესეც ესე რა თქმა უნდა პოლიციაც სულ რამოდენიმე წუთში მოვცილდა ცოტა დიდი ხანი კი ველოდით ახლა მოცილებას, მაგრამ 4 პაუზა იყო ახლა თან აკიდებული და Franklin-ი ესე ჩვეულებრივად ქუჩაში აწინ ვეღარ გამოვა. პირველ რიგში ახლა მოდი მესიჯის დავუკავშირდები. ესე გამოვიდეთ აქედან ფრთხილად. ამ მანქანას ახლა აქ დავაგდებ, იყოს ჩემი კვალი რო გაქრის რა აქედან. აქედან ავალ პირდაპირ ზევით რა. Franklin მიდი ძმადი. აკივებზე ვერ ადიხარ ბიჭო? კიდე კაი. მიდი ძმა იმენ ადამიანი ხარ ობობა. ეს Big Ben-ის საათი რატო არის GTA 5-ში არ ვიცი, მაგრამ ესე აქედან ჩამოხდეთ და ვიღაცის მანქანა აქედან მოვტეხოთ. აი მოდი ესე ფრთხილად. ეგ არის. ესეც ესე არა რა, სულ რაღაც ერთი დღე დავყავით დაწესებულებაში, საიდანაც უცბად Black Mamba-ის წყალობით ძალიან მარტივად გამოძვერთ. ახლა წავალ პირველ რიგში ჩემს ანუ ახლა აქ ვიღაც ტელეფონი რო არ ვთხოვ, მე ჭვირო არა იყო რა, საიდანაც რა ვიცი მე ყველაფერთან პოულობენ, ხო იცით? პირდაპირ წავალ და ჩვენს garaში მივალ, იქნებ იქ იყვნენ ბიჭები და იქიდან მე ვეტყვირო კონტროლზე გამაპარეთ მეთქი და იქ მე პლასტიკურზე ჩამოვაყვანებ ექიმებს რა. იმიტომ რომ ახლა Franklin-ს ცოტა ხანი მოუწევს, რომ იმიჯი მაინც შეიცვალოს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ძებნა იქნება მასზე გამოცხადებული პოლიციის ხმა ისმის, მაგრამ ჩვენკენ დიდი ალბათობით არ იქნებიან. არა, აქ არ არის. და ჩემი garaჟი იყო სადღაც აი აქეთ არა თუ სწორად მახსოვს, სულ როგორ მოვიწყდება. აი აქეთ. მაგარაჟის ადგილს ამყოფილიტო. რა ხდება აქ? აუ მე გადავები ბიჭო, პოლიცია დგას. ბიჭებს ახლა ვერ დაიჭერდნენ, მაგრამ აქ პოლიცია აუ ეკიპაჟი დგას უეჭველი შეგნით რეიდი არის ახლა გაკეთებული. აუ მე გადავები. აი სად არიან ახლა და ბიჭები წავალ მწვანეებს ვკითხავ რა. იქნებ მწვანეებთან არიან მისულები ან გადასული, რავი შეიძლება მწვანეები მაიცოდნენ ჩვენ შესახებ რამე, კაროჩე რა მოკლედ ცოტა ცუდი ამბები დაგვემთხვა ჩვენს ეპიზოდებში და აქ რა რბულები ტარდებათო. აი ამათი ბოსია გერ. გარი შევაჩეროთ ჩვენი Mercedes-ი ეს თუ ორ წდები. Franklin, აქ რა გინდა ბიჭო?
არც გინახევა არაფერი, ხო იცი? მე მასწავლე ხა გეტოზე მაგას. ბიჭო, პოლიციელები დარბიან, ამენ აკეთეთ მაგარი არეულობა დაიწყო რა. ვიცი, არეულობა რო დაიწყო პოლიციელები ჩემ გამოდარბიან რა. რასო, არ გამოგიშვა შენ გამოიპარე? ხო, ბიჭები ხო არ გინახავს ჩემი. არა, ძმაო, არა, ბიჭები ჩემი ვიღაცებმა იქ ნარკოტიკების გაყიდვა დაიწყეს და ვერ მივდივართ ახლოს რომელიღაცა მაფია მფარველობს. რა ბიჭო, გეტოზე ვიღაცა მეგეთი რაღაც დაიწყო? ხო, მე იქით გაიარეს შენი ძველი სახლისკენ და ნახა. ჩემი ძველი სახლისკენ? ნუ მოკლედ მაგარი განუკითხაობა ძმაო ქალაქში რა. კაი, დამარეკინე ერთის მურად რა. გამომართვი. ჯიგარი ხარ. ხო, რა შობი ბიჭო? ფრანგ, შენ ხარ ბიჭო? ხო, მე ვარ ხო, საითა ხარ? დროზე ის პროსტა ისე მელაპარაკე ტონ კადრას ამ პოლიციამ გამოიარა. სად ხარ, სად? გეტოზე ვარ. ბიჭო, თვითფრინალს გიმზადებდი ახლა რა. კონტროლზე გადასაფრენდები პლასტიკურზე ექიმი დაგვდება ყველაფერი. აუ, რა ჯიგარი ხარ ბიჭო, მე რას ვთქვი ყველაფერი დაუგეგმიათ უკვე ამათ. მისმინე, მოდი ახლა ლოკაციას ჩაგიგდებ და პირდაპირ ჩემთან გამოვაჭერი, გაიგე? კაი რა, ისა ჭკვიანად კი არა, ხო იცი ყურადღებით არავინ არ იყოს მან ჩასტყავებული. მე მასწავლე ბიჭო მაგას, როგორ გამოხედი აბა ყველაფერი ისე წავიდა როგორც გეგმაში. აი მაგაზე გელაპარაკები რომ მოლა არა ტელეფონს ალაპარაკო. მიდი. აჰა, ძმა გამომართვი ტელეფონი, მოკლედ ჯიგარი ხარ რა. დახედავ იმათ. ხო, იმათაც დავხედავ ხა გზაში. კაი, არ გინახი ვარ. დავაი, მიდი. ჩვენ საქმეზე რა ხდება? მაგაზე მე მოვალ დაგელაპარაკებით, ნუ ეს მწვანეების ტერიტორია ხო ჩვენ უნდა ავიღოთ ოფიციალურად რა. დავაი, წავედი ახლა აქედან. აქ რა ხდება თო? გოგოები რატო დგანან, ხო არ გადაობ. მაიცა მოვიდე ერთი მე ამას სათავეში და წინ რა ხდება ბიჭო რა თქოს ნარკოტიკების გაყიდვა დაიწყეს. ერთ-ერთი რაღაცაც მე ზიზღება, აი მენა ამაზრზენია ჩემთვის და ოპა. ბიჭო აქ რო გამოვიდე, ეხლა ცოტა ისეთი თემა არის. დაცვა ყავს თან, შეიძლება პოლიციასთან რამე ჩაგვიშვან. ვახ. მერსედესი, ნუ გააჩერებ იმოძრავ. დაჟე გაჩერებას მიგზავნე ღადაო და აქ აქვს ინით რამე თემა მოწყობილი ბიჭო, ვებერთიება მეორე მხრიდან მივიდე, მეღადავებიან ესენი, მაიცა აკავე ჩეროთი შევიდი აქეთ ფრთხილად. ესე ლამაზად და აქედან ესე ვით ვერ ახვდები ხო? შანსი არა მგონი. მუსიკების ხმაც ისმის დაჟე შიგნით. ბიჭო რა აქვს თამათ აქ გაკეთებული? მიდი, აუ, სახი გამძვრა. კაი, იქეთ მხრიდან მივალ ერთი ნახო რა ხდება რა. აუ, ეხა მე პროსტა ესეთი სიტუაციაში არ ვიყო და ამათ პროსტა მე ვიცი რასაც უზავდი. აუ, ეს არის მგრევა, კაი რა. დაწერეთ კომენტარებში ამ ხალხს რა უყოთ. გოგოებით კიდე სავსეა მთელი გოტო რა უბედურებაა თო. აი შემოვიდეთ აბა ერთი აქედან. ფარები ჩავაქროთ. ღადაოები ეს რა აქვთ აქ გაკეთებული? და იცები ახვდა ერთი ამანქანაზე. რა დაიწყეს ბიჭო ამათ მაგ თო? რაღაცა პატარა სიტუაცია აქვს თავიანთ მომენტში მოწყობილი და მედი ფეხებზე კიდიათ ყველაფერი. აბა ერთ გარაჟზე ავხდი. ოპა, ერთი წამი. დანავიღოთ. ეგ არის, всё, არავის არ დაუნახავს. აუ, დაბლა ჩავარდა, მაგრამ იფიქრებენ რომ რაღაც მოუვიდა. რა მოუვიდა? ამას ბევრი იტალია თუ რა ჩამოვარდა? დაეძინა ალბათ, დაეძინა საწყალს. ეგ არის, კაი, აბა ერთი დაბლა გადავხედოთ რა ხდება. აუ, მოვიცლი, მე თქვენთვის მოვიცლი. აქ ნახე ბიჭო, ამათ რა გაუკეთებიათ. გეტოზე პირდაპირ ჩემი ძველი სახლის წინ. ეგ დაცვა, ბიჭო, სომხები არიან ესენი, ხო? ვახ, კაი, წავიდეთ ახლა აქედან ჩვენ საქმეს მივხედოთ, ახლა ზედმეტი შარი არ მაწყობს და მოვალ მე აუცილებლად ის საჯანდაბაში იყურება კიდე თავისი ბინოკლით, იმენა ვერაფერი ვერ დაინახა. მაგარი ძმები ყავთ დაცვა დაყენებული რა. კაი, წავედით, ამას მივხედოთ ახლა ჩვენ არა უშავს. გამოვიჯამრთელდეთ, ახლა ჯობია ჩვენ საქმეს მივხედოთ და მე აქ გეტოზე ესეთი პარპაში აღარ წავა და დაწერეთ კომენტარებში აუცილებლად რა უყოთ ამათ. და ესეც სიჯიმ სადაც მეთხრა უკვე თითქმის მოვედი, თან უკვე ნელ-ნელა თენდება და გაგრას ძალიან რთული და დაძაბულობები დატვირთული ღამე გქონდა. აი სიჯიც აგერ არის ჩვენი ძმა, იმენა ყველაფერი დაგვიგეგმა არა სიჯიში, იმენა ეჭვი არასდროს არ უნდა შეგეპაროთ რა. როგორ ახარ ბიჭო? სლობოდა ძმას. სლობოდა იმენა. რა შუბი? აუ, ცოტა ვინერვიულეთ, აბა ეხლა როგორ გამოვუათქო, მაგრამ გამოგცვლია ყველაფერი. ანუ ჩემზე ნერვიულობდით, მე როგორ გამომივიდო და იქიდან გამოსვლა ბიჭო მეღადაობით? ხო, ნუ ეხლა რა ვიცი რა. სიჯი როგორ არ მიცნობ? აი ბიჭო, ხო, ვიცოდი რომ გამოგივიდო და თორე კი არ გავგეგმავდი მაგას. და იმ ტიპებს საიდან იცნობდი იქ ვინებმაც მომწესის დანა? ნუ ეგ ცოტა ძველი სკოლა, იმენა რა. მისმინე ახლა ბიჭო, მე აქ უნდა დორჩი რაღაც საქმეები ამოსაგვარებელი რა. იქ ჩვენ გარაში შევარდნენ ხოაზე ხართ, ნუ კაროჩი რა. ვიცი. ხო და მოკლედ ახლა ამ თვითმფრინავით დააწექი ჩვენი კონტროლისკენ. მოწყლის სპეციალურ ხოაზე ხარ დავითრე ისეთი რა. კაი, ჩავალ და იქ დამხვდება ეს პლასტიკური სროჟა, ხო? ხო, ბიჭო, პლასტიკური რატოერები რამე რომ მე გაგიკეთებს და მოკლედ გააგზავნებს ხოვრებას და მე მივხედოთ რა. ესე უფრო დერსკია ხოაზე ხარ რა, ასწორებს ეს. კაი, მოკლედ რა, ჯიგარი ხარ სიჯი. დავაი დროებით, აბა მშვიდობიანი ფრენა. ავი თან თენდება გაასწორებს რა, ძალიან მაგარია რა. აბა ეხა შენ რო იცი ეგრე არ გაფრინდე ბიჭო. შენი საღადაო გავხდი უკვე არა. დავაი, აბა შენიცი, წავიდა. მიდი ძმა, მიდი, აფრინდი. წავიდა. ვახ.
აუ სიჯი რა ენა გაქვს აფრინდი ვახ შენი გავიჭედე პოლიცია იჩითება თან რა ხდება კაცო რა ხდება ო პოლიცია არის თან ეგერ ბიჭო კიდე კაი სხვას მისდევენ და ჩვენ არა კაი გადი დროზე აქედან აწის რა ჯანდაბა რატო არ ფრინდება კი მარა წადი ბიჭო წადი ხო დაიქოქე მიდი აფრინდი მიდი აუ ადი ჩიტი და მეტაკ ხა გაიჩიტება ჩიტი და ყველაფერი უბედურება იმენა რა და ის დაგვაკარგინა წნევა აი მაუსით რომ მიწოს აფრენა მაგიტოს ცოტა მიჭირს რა თორე კლავიატურით ეგრევე დააჭერი ადი რა წავიდა ტრეილერი გაიწი რა ბიჭო გაიწი ხო ხედავ თვითფრინავი მოდის თქია და ვერ ფრენდი დაიმტრა ის უპატრონო კიდე რა ბრონიანი გიყიდია სიჯეს რა არის შეხედე ბიჭო სად გამიჩერა კიდე მის სიგნალები ხარ გადამოგი რა გინდა ძმა რა გინდა ვერ ხედავ თვითფრინავი რომ მოდის ვერ დაინახე მოდი აქ. ხო, ბოქსიორი ყოფილა. ეგ არის, მოდი აქ ბოქსიორობა და ის არ გიშველი შენ MMA, დავაი. წავიდა. ეგ არის, სოაწინ ისწავლე ჭკუას რომ თვითფრინავს გზა უნდა დავუთმო. წავედით დროზე თენდება პოლიციაც მოდის. გავაწერით, მიდი რა დროზე რა. დავაი, წავიდა მულამაზე 3 მინუთში, ცოტა ავკრიფოთ რას გონი, წავიდა, მიდი. ეხა წესი ჩვენია, წავიდა. სო, აფრენილები ვართ. ძალიან კაი, ეგ არის. მაგრამ სიჯი, ვაიმე, და წავიდა, სო, ეს. დავხორო ჩასი და ძალიან კაი. წავედით ეხლა უკვე მშვიდობიანი ფრენა გოლის აწინ სადაც არ უნდა ჩამოვარდეთ. ყოველ შემთხვევაში წყალზე მოსიარულე ვერტფრენია და ნახეთ რა, ლამაზი ამინდია რა. აი, თან ჩვენთანაც ეხლა გარეთ კაი ამინდია. ასწორეს მოკლედ რა. ნახეთ რა, ლამაზია ყველაფერი. წავიდა Black Mamba ნომერო 1, შეიძინეთ Black Mamba-ის მერჩი. სანამ დღეს ფასდაკლება. საკმაოდ კაი ფასდაკლებაა თან და მოკლედ ყველა წარმატებებს გისურვებთ რა. შემოვერთით Black Mamba-ს და წავედით ჩვენ დავაწექეთ ეხლა კონსოლისკენ. ესეც კონსოლზე ჩამოვედით, მომენტამით ეხლა აქ არ დავждები პირდაპირ ჩვენს ვილასთან დავждები ბიჭები ალბათ იქ დავხვდებიან. იმედი მოქვს, იმიტომ რომ რა ვიცი, რა მგონი ეხლა აქ იყვნენ. აუ არა ბიჭო, ამ გრაფიკებს ნახეთ რა რეალურია, ყველაფერი ჯეტი არის, თუ რა თამაშია ვერ მიხვდებით. იმენა GTA 6 ნახეთ. ჩაოლობრივად, არ მაგარია რა მომწონს. დავაი ვიწყოთ ბიჭებო დაშვებას, ნუ ბიჭებო რა, ჩემო მაყურებლებო. წავიდა, ნუ ბიჭებო, მამეთ ახლა ჩემი მაყურებლები, ყველა Black Mamba-ელები არა ხართ? დავაი. აუ ბიჭო, ძალიან სატარებელი თვითფრინავია და მაგეთო ცოტა მიჭირს რა. აქ ეხლა ცოტა გაგვიჭირდება, დაჯდომ არა აქ უნდა დავждეთ აქ. აუ, მაგარი სიჩქარით მივდივართ, ბიჭო, ცოტა შეანელე ძმა. კაროჩე, რანაირად გინდა ეხლა აქ დაჯდე. წყალზე რო დავждეთ და მე ავიდეთ. არა ბიჭო, რანაირად დავждე ეხლა აქ ფრინავი და იცადებ ერთი წამოვიდეთ. თხილად. აი აქ ჩვენ ბილიქზე, აი კაკრასა. შასი გავშალოთ. მაგიტო ვერ დაჯდა ეხლა უეჭველი. მიდი ძმა, მიდი. ვახ. ეგ არის. საღო სიჯი მაგარი თვითფრინავი გაგიჩთია. ძმა იმენა სერიოზული. მოდი ამას და წინ მივაყენებ. წეგან შასი რო არ მქონდა გახსნილი ალბათ მაგიტო არ დაჯდა რა, კარგად და ეგონა რომ წყალზე ეშვებოდა ან ვარდებოდა რა ვიცი მენას გაიგებ რა. და მოვედით ესე, ბიჭებს დავუყენებიათ აქ Rolls-Royce, მაგრამ ეს Rolls-Royce აქ იყო მგონი ეს იმის არის ავგუსტინის შვილიც ანახავი ყავს. მე ღადავები რამდენი ეპიზოდი გვაქვს კიდე წინ გადასაღები და დავაი გავაჩეროთ ეს თვითფრინავი აქ. მომწონს რა, ჩამოვიდა თავისუფალი ფრანკლენი, ესეც ესე. არა, კონსოლი კიდე კაი რო ვიყიეთ, თორე ხა ქალაქში რა უნდა გავიკეთებინათო. აი შევედით ეხლა ბიჭები უეჭველი წინ აუზისკენ იქნებიან თან ცხელა რა თქმა უნდა აბა რა სერიოზული სპორტულები მაგრამ Black Mamba-ის ის მჭირდება ბიჭო მალე ჰუდები ოპა ეს უეჭველი ჩვენი ექიმია რა რომელიც უნდა გაგვიკეთოს პლასტიკური გამარჯობათ სლობოდა ძმა სლობოდა როგორ ახარ ბიჭო რა გადამეკიდეთ ამ სლობოდათი რა ქშია თუ რა გინდათ გამარჯობათ თქვენ ექიმია რა ეხლა თქვენ მჭირდებათ ესე იგი პლასტიკური არა ძმა პროსტა ის მინდა რა თმები შეცვლა რაღაც წვერი რამე რომ პატარ-პატარები ხვდებია რა ჯუჯუჯ ბიჭო რა შვებით აბა როგორ მეტი საქმეები ჩვენ რა შვებით მაგრამ რა ხდებოდა აბა როგორი იყო კაი ბიჭო ერთი დღე ვიყავი იქ თავი გამანებით რა მოკლედ ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ უკვე ხო? აი ძმა სადგეჩქარება ბიჭები მანახი 2 წამი მოკლედ ბიჭო ფულს ვიმე რამე ხوار შეხებია არა ძმა კრიპტოზე ყველაფერი კარგად არის ერთ-ერთი მანქანები ვიღაცებმა რომ უკварეს უკვე გავიგეთ რა აი ჯანდაბას მანქანებს მივხედავთ რა როგორ რატო დაგიჭერეს ისე შენ ჰა? დამიჭერეს რაღაც ძმა დამბრიდეს ლამის მე მეგონა სრულდებოდა ჩემი და რავი მე გავიგვიზე იმაში რა ქვია კაპეზეზე და რა ხდებოდა იქ? რა ხდებოდა რავი დამკითხეს რაღაც ის და მანქანის აფეთქებებს მე დავებიან ხო დავინახე ბომბი რო ესვოლე იმ მანქანას და მე პოლიცია რო გამოგეკიდა მაგარი ძმა რა მოკლედ შევიცვლოთ ახლა იმიჯს და გავაგრძელებთ ხვალინდელ ვიდეოში ამიტომ თუ გინდათ რომ ხალხი დაიდოს მომდენო ვიდეო ავიყვანთ ესო 10000 ლაიქზე